დაპირების ამბავს ჩემო პატარა მაყურებელო, მინდა რომ გაგაცნოთ კიდევ ერთი ყველაზე ციგნიერი ბავშვი. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია და რა გვარი ხარ გაგვეცანი? საფო შერაზადიშვილი. საფო რამდენი წლის ხარ? 15-ის. რომ სკოლაში სწავლობ მოგვიყევი და რომ კლასში ხარ? ნომერ მე-4 საჯარო სკოლაში, მე-10 კლასში. კარგი. საფო, მოდი მოგვიყევი აი იმ პირველი შენი ნაბიჯების შესახებ, რომელიც ზოგადად ჩაქრთო ამ ციგნის სამყაროში. თავდაპირველად, როდესაც პატარა ვიყავი, უფრო დედა ჩემი მაკითხებდა ციგნებს და შესაბამისად, ასე ვთქვათ, კულტურა ჩამომეყალიბდა ციგნის კითხვის და იმის შემდეგ ესე მოვდივარ. რა იყო შენი პირველი ციგნი თუ გახსოვს? მე მგონი ყაჩაღი სასული რონიასთვის. მართლა? ეს აი თავიდან როგორ მოხდა? დეიდა მაგირჩია, როგორც ეს პირველი ციგნი თუ შენ თვითონ თუ შემდეგ უკვე? დეიდა ამირჩია და ძალიან მომეწონა. მოგეწონა, ანუ თავიდანვე შევეცლებს ხახი. ძალიან კარგი. და მოდი გითხარი ის დრო, რომელსაც ეხლა უკვე როგორც ასე ვთქვათ, მოზრდილი შენს ცხოვრებას, ანუ უთმობ ციგნის კითხვას. აი, როდის ახერხებ ამას და რანაწილი უჭირავს დღეს? ერთადერთად ყოველ დღე ვარ ახერხებს სკოლის გამო, ბევრი და ბევრი სამეცადინოს გამო, მაგრამ უფრო ხშირად არ დადეგებზე, ასევე შაბათკვირას მკითხულობ. და აი თვითონ ვიტამინზე მომიყევი, რამ გამოიწვის შენი ჩართულობა და როგორ მიხვედი იქ? თავდაპირველად ნახე Facebook-ზე, ასე ვთქვათ, სააპლიკაციო ფორმა, დავრეგისტრირდი, შემდეგ დამეკავშირდნენ და მას შემდეგ უკვე თითქმის 1 წელია ვარ ჩართული ამ პროექტში. აჰა, და აი რასაკეთ, აი რა მოგწონს ამ საქმიანობაში, ასე ვთქვათ. რატო ჩაერთე? პირველში მარის ძალიან მეგობრული და კარგი გარემო, დიახ, შევიძინე ძალიან ბევრი კარგი მეგობარი. ასევე არის, ასევე მუშაობთ ერთად ძალიან ბევრს. ვაპიარებ ციგნებს, ვირჩევთ, ჩემებს ვაძლევთ ასევე ბაკუს ბაკალავრის გამომცემლობას, დიახ. ასევე სხვა ბავშვებში ვავრცელებთ ციგნებს და უფრო მეტი ციგნები ბავშვი იყოს და უფრო მეტ შევაპაროთ კითხვა და ნამდვილად ძალიან კარგი პროექტია. ძალიან კარგი, მე ძალიან მიხარია ამ საქმეს აკეთებთ. კარგი, მოდი აი ვისაუბროთ ამ შენ კონკრეტულ ციგნზე, რომელიც აირჩიე და რატომ აი გამოყავი ეს ციგნი სხვა კონკრეტულ ციგნებისგან? ეს არის ფილიპ პულმანის ჩრდილოეთის ციალი. და მე ზოგადად მეყვარს ფენტეზი ჟანრი და ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოებია ამ ასე ვთქვათ, მიმდინარეობაში. და სწორედ ამიტომ გამოყავი და მომიდა მესაუბრე, რომ სხვათვისაც გამეცნო ეს შესანიშნავი ნაწარმოები. თავიდან ვინმე მგირჩია წიგნის შესახებ, თუ ჩვენთან მიაგენია? ჩვენთან მიაგენი. როგორ მოგვიყევი? ვიტამინის მიერ გამოშვებული ციგნია და შესაბამისად წავეკითხე. ხო, ან ჯერ ალბათ მოკლე შინაარსი ნახე, რა რის შესახებ იყო და მე დაგაინტერესა. აი ეს მაინტერესებს, აი როგორ ვირჩიოთ ჩვენს მაყურებელს, როგორ შეიძლება ავირჩიოთ, ან მოძებნოთ, მოვიძიოთ ის ციგნები, აი რომელი სიტყვაზე შენს აი ჟანრის მიხედვით, თუ აი რას ურჩევდი, როგორ შეიძლება ჩვენთვის სასურველი ციგნი მოძებნოთ, აი ჩვენ თვითონ. ნუ ეს ერთი ალბათ გასაგებია, რომ ჯერ მოკლე შინაარსი წავიკითხოთ მისი და იმის მიხედვით დაახლოებით ალბათ ხვდებით მოგესალმება თუ არა ამ ციგნის წაკითხვა. კიდევ რა შეიძლება შენი აზრით? ჩემი აზრით ესე, შენს მოსაწყენ წიგს ვერ მოძებნი. უნდა წაიკითხო და შემდეგ ნახო რამდენად მოგწონს ესე. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კარგი წიგნი არსებობს დღევანდელ სამყაროში და ესე ვარჩიო რაღაც. ესე ჩემი აზრით არ შეიძლება. ჯერ უნდა წაიკითხო და ნახო. რა თქმა უნდა, არსებობს საიტები, მაგალითად Goodreads, სადაც შედიხარ და ნახულობ ასე ვთქვათ ბესტსელერებს და ადამიანების შეფასებებს, დიახ. მაგრამ ხშირად ჩვენ გემოვნებას სხვის გემოვნება არ ემთხვევა. აი ეს არის, მეც ესე ვფიქრობ ხო, რომ ალბათ არ უნდა ინდო, იმიტომ რომ შეიძლება იმას არ მოწოს და შენ ძალიან მოგეწონოს. ძალიან კარგი. მოდი ახლა ვისაუბროთ კონკრეტულ ციგნზე, რაც ცოტა გადაუხვიეთ და მოგვიყევე, მოდი, აი რა არის მთავარი ამ ციგნში, რას გვასწავლის ასე რომ ვთქვათ, ან თუ არ გვასწავლის ამას და უბრალოდ რაღაცის შესახებ ის, რაც შენ ძალიან მოგწონს, აი ამაზე რო გვასაუბრო, რატო უნდა წავიკითხოთ ეს
ჭრდილოეთის ციალი. ჩემი აზრით, პირველში ყველა წიგნი გვესწავლის რაღაც და ყველა წიგნიდან შეიძლება დაგვრჩეს რამე. პირველში ვისაც უკავს ფანტასტიკა, ამ ჩემი აზრით აუცილებლად უნდა წაიკითხოს, იმიტომ რომ ნამდვილად შესანიშნავი ნაწარმოებია და სულ ახალ სამყაროში გამოგზავრებს. ასევე მწერალი მთელ ინტრიგას დებს ამ წიგში და აქცევს ყველაფერს ერთმანეთთან და ნამდვილად ძალიან საინტერესო წასაკითხი ხდება და ისე მიმდინარეობს ეს კითხვის პროცესი, რომ თავს ვერანებ, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ინტრიგნულია. დიახ. ანუ ისე იკითხება, ხო? ჩქარჩქარა, ასე ვთქვათ, გაწელილი არ არის. თუმცა თქვა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად კითხვის დროს, იმიტომ რომ ხშირად თავს ვერანებ ხოლმე, რაღაც აი იმიტომ იმის გამო, რომ აი ძალიან ნელა ვითარდება სიუჟეტი და ეგ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კი, მაგრამ ძალიან კარგი. და მოდი გითხარი შენი, ასე ვთქვათ, ალბათ გეყოლება ამ წიგნის გამორჩეული გმირი, რომელიც რომელმაც ყველაზე მეტად დაგამახსოვრა თავი და რითი დაგამახსოვრა და რომ დაახლოებით მოკლედ მოგვიყვება. ამ წიგნის ჩემი ფავორიტი პერსონაჟია თვითონ მთავარი გმირი, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებს მეგობრობისთვის. მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ცირეწლოვანი, ასე ვთქვათ, და თითქოს ვერ უნდა შეეჭიდოს იმ ხალხებს, რასაც ამ ნაწარმოებს შეეჭიდება, მაინც ძალიან გმირულად უდგას ყველაფერს, არაფრის არ ეშინია და პირიქით სხვების გადასარჯენად იბრძვის და ყველაფერს აკეთებს სიყვარულისთვის, მეგობრობისთვის და არა რაიმე ანგარებისთვის. ძალიან კარგი, ესე იგი რაღაცა ჰუმანურ თვისებებსაც ატარებს, მოკლედ ეს წიგნი ძალიან მიხარია. კარგი. ძალიან მეწონა ესე იგი, როგორც ვისაუბრეთ წიგნზე, თუ რა თქმა უნდა გაინტერესებთ ფენტეზის ჟანრი, შეგიძლიათ რომ წაიკითხოთ, იმიტომ რომ აშკარად მართლა ძალიან დატვირთულია ეს წიგნი, როგორც ასე ვთქვათ, სულიერი, ასევე რაღაცა გასართობი თვისებებითაც. შეგიძლიათ თქვენ წაიკითხოთ დიდებო და თქვენც პატარებო, დარწმუნებული ვარ, ძალიან დაგაინტერესებათ და მოდი მითხარი დაახლოებით შენი აზრით ასაკი, საიდან არის უფრო გათვალისწინებული რომ წაიკითხოს ბავშვმა. ზოგადად ეს არის საბავშვო ლიტერატურა და აქვს ინგლისის ჯილდოც აღებული, მაგრამ ჩემი აზრით ეს წიგნი მოეწონება როგორც მოზარდებს, ისე ზრდასრულ ადამიანებსაც, რადგან ანუ ძალიან დატვირთული ასე როგორც რეალიზმით, ისევე ფანტასტიკითაც. აჰა, ძალიან კარგი. მოკლედ გირჩევთ ორივე რომ წაიკითხოთ ეს წიგნი, იმიტომ რომ მართლაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. მე ამიტომინდა რომ დაგემშვიდობოთ, იმედია დაგაინტერესეთ როგორც წიგნით, ასევე ჩვენი გადაცემითაც. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.